რა ჩათლახური გეგმაა, წარმოიდგინე. შეკრიბავენ 10,000 კაცს 4 საათზე. ეს 10,000 კაცი ჰაერს შეაზანზარებს იქ. რაღაცა განცხადებებს გააკეთებენ. ქოცების ამომრჩეველი და ვიღაცა შუაში მდგომი ნაცები არ მოbrunდნენ ხალხი ამას რო შეხედავს. ქოცები მაქსიმალურად დაგაზავენ ამ განწყობას, რომ ხალხო დგანან დროზე არჩევნებში ეხლა ეს უნდა გავაჩეროთ არჩევნები. ჩქარა იქ დგანან ამას რამდენი ხანი უნდა უყუროთ ერთხელ და სამუდამოდ ეხლა უნდა შემოხაზეთ 41. ისეთი ხმა უნდა მივცეთ ჩვენ, ორი ხმა თუ გვაქვს, ორი უნდა მივცეთ. რომ ერთხელ და სამუდამოდ ესენი დავამთავროთ. ეხლა გვჭირდება ჩვენ ლეგიტიმაცია მთავრობას შეაქვს საკონსტიტუციო სასამართლოს შეაქვს სარჩელი და ესენი რომ დავამთავროთ, მან მაღალი ხმები უნდა აიღოს ოცნებამ, გაიგე, მერიაში. მიდით დროზე და ასე მიიყვანენ ცხვრებივით ბევრს. ყველაზე მეტად რა ვინ მაღიზიანებს, იცი? ვინც მაგითი დებილდება ის კი არა. აი ბიჭო, ტიპები რო არიან, ბიჭო, რო იცი რომ ტყუილი ხარ ეხლა რა. სივსისხლიანად რომ მაგას აკეთებ. თან როგორ იცი? აი დურაჩოკს თამაშობს, ვითომ აი ვერ ხვდებ როგორ აი საფრთხე არის. ძალიან კარგად. რატო კადრული აი კონსერვატორები საქართველოსთვის.